ეს ხარისხებზე მოქმედებებს ვისწავლით. არ დაგავიწყდეთ გვერდის გამოწერა. ტოლფუძიანი ხარისხების შეკრება და გამოკლება არ შეიძლება. ამ დროს შეგვიძლია ფრჩხილებს გარეთ გავიტანოთ საერთო წევრი. ა კუბიდან და ახარისხეთ ხუთიდან ფრჩხილს გარეთ გავა ა კუბი. ახარისხად ოთხიდან და ახარისხად შვიდიდან კი საერთო წევრი ახარისხად ოთხი, ამიტომ მას გავიტანთ ფრჩხილს გარეთ. ტოლფუძიანი ხარისხების ნამრავლი უდრის ხარისხების ჯამს იგივე ფუძით. მაგალითად, ახარისხად ოთხი გამრავლებული ახარისხად მინუს შვიდზე იქნება ა ხარისხად ოთხს დამატებული მინუს შვიდი, ანუ ოთხს მინუს შვიდი, ანუ ა ხარისხად მინუს სამი. ტოლფუძიანი ხარისხების განაყოფი არის ხარისხების სხვაობა იგივე ფუძით. ხარისხის ხარისხი არის ხარისხების ნამრავლი იგივე ფუძით. ფესვი ფესვიდან უდრის ფესვს, რომლის მაჩვენებელიც მიიღება ორი ფესვის მაჩვენებლის გამრავლებით. აქაც ფუძე იგივე რჩება. რიცხვი უარყოფითი მაჩვენებლით უდრის წილადს, რომლის მრიცხველსაც წარმოადგენს ერთიანი, ხოლო მნიშნველი არის იგივე დადებითი მაჩვენებლით.